გამარჯობათ, მეგობრებო, ვიცხებ ჩვენს გადმოცემას, რომელსაც ქვია სამი და კო. ბევრი თემა გვაქვს და სწრაფად დავიწყოთ. ლევან ხაბეშვილით ვიცხებთ, იმიტომ რომ ლევან ხაბეშვილი გახდება ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე არა რა, რა ჯოგი თავი, თავი კაცი. რა ვიცი და ვინ არის? ბრიგადირი, ბრიგადირის დასვეთში, დისპეჩერი. გლავნი პირუტყვი. გლავნი პირუტყვი, კი ბატონო. იმიტომ რომ ალფანაცი. ალფანაცი, ჩვენ გვიხარია რომ ლევან ხაბეშვილი გაათრია კეზერამ, იმიტომ რომ ჩალაძემ სააკაშვილის ნათესავა მოხსნა, ვთქვათ, თავის კანდიდატურა. ხაბეშვილი იმარჯვებს მელიას ზუფნის. და ძალიან სასაცილო რაღაც მოხდა. და მოდი გავუშვათ ხაბეშვილის ბრიფინგი. ბეტამამბრი. რამდენიმე დღიანი კონსულტაციის შედეგად ჩემს მეგობრებთან თანამებრძოლებთან ერთად მივიღე გადაწყვეტილება. მონაწილეობა მივიღო არჩევნებში და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს შევთავაზო საკუთარი კანდიდატურა. გაჩერეთ. ეხა გავუშვათ ძველი ვიდეო, სადაც ის უარს ამბობს დედას იგინება, დაიგინა, რომ მე არ მინდაო. ჩამიგდებთ, ხო? იმიტომ რომ მე ყველას კარგად გვახსოვს, რომ ეს ამბავი მართლაც ასე იყო. არა, იქ შეკრებილ ხალხს რო დააკვირდე, ბიჭო, არ პროსტა ჰაბიტუსურად რო დააკვირდე რა. ან წარმოიდგინე ეს ტიპები, რო გეუბნებია, რომ ჩვენთან არის ევროპა. არ ჩვენ ვართ ევროპა. ჩვენ ვართ რეპრეზენტანტები. ვაფშე მარტო ხაბეიშვილი ახლოს. ხაბეიშვილი რა ვიყო პარკოზე? რეალურად რა მოხდა რა? ხალხს. აი ეს გაუშვა, ეს გაუშვა, ეს გაუშვა. დავაი გაუშვა. რანაირი პარტიის თავმჯდომარის არჩევნებში მონაწილეობას ლევან ხაბეიშვილი არაპირებს. ვარ მომხრე განახლების და ვარ მომხრე ცვლილებების. პარტიის თავმჯდომარე ყოფა. რა გინდა მელიას ტრადიციას აგრძელებს? რაც ერთი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შვიდად ვართ, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა აგრძელებს გადაგდებების და სიტყვის არჩენახვის სახელოვან ტრადიციას, იმიტომ რომ როგორც უკვე ნახეთ, ეს ტრადიცია გააგრძელა ხაბეშვილს. ესეც კაციპირიქით ხდება. არა, ხაბეშვილზე იცი, რისი თქვა მინდოდა, რომ მოკლედ ჩვენ თეორია ხო ის იყო, რომ ხაბეშვილი არის იდეალური კანდიდატი კეზერას პერსპექტივიდან. იმიტომ რომ არის ინტელექტუალურად ბანკროტი, არის რასაც ჩასძახებ იმას გააკეთებს უაპელაციოდ, საერთოდ კრიტიკული გააზრების უნარი არ აქვს. თუ გინდა თავი შეაკლას, აიფეთქოს, კედელს დაეჯახოს, რაღაცა, რა ვიცი, გააკეთოს ყოვლად ამორალურ რაღაცები, რომელზეც ადამიანს შეიძლება აერიოს უბრალოდ. ხო, რა, ვინც არ გაგაკეთებინებს ამას, რაც არ გაგაკეთებინებს, არის შენი სინდისი, შენი ღირსება, ხო? რაღაცას რო არ გაგაკეთე. ამას არ აქვს ესენი რა. ტორმუზი არა. ოღონდ რატო იცი, სინდისი კი არ აქვს. ტვინი არ აქვს, რომ ეს სინდისი დაალაგო. სხვაში დღეს ვნახე ძველი ვიდეო, სადაც ხაბეიშვილი აგინებს კეზერას, ფეხებზე მკიდიაო კეზერაშვილიო. რატო არა? მარა, ნახე, ჩემთვის ფავორიტი რაც იყო, აი ეს ამ მოვლენებს შორის. მოდი, გავუშვათ მარა. ოკეი. გავუშვთაბა, თუ გაქვთ კეზერას. ხო კორუმპირებული კეზერაშვილი. ხო, მე გითხე რომ ფეხებზე მკიდია თქო უკასრავად მაყურება და კეზერაშვილი და თუ ვირ აა, ოპა, მერა, კაცო. იო, იო! მერა. აიო! კეზერაშვილს მეგონი, ყველაზე სწორი ქართული გამონათქვამია, გასაღები აქვს დაკარგული რა. ბიჭო, არ ვიცი, შალვა, მე კეზერას პერსპექტივიდან რო ვიხედები, აი რა გითხრა, მე ხაბეიშვილს დავაყენებდი თქო, რა. რაღაც აქ იუმორისტული ვიდეო ხაბეიშვილს და გავუშვათ და მერე გავაგზავნოთ. ეს ოპა სკუპი სკუპი ახალწოლა ბანო ტანცები და პანცები ხელის მოძრაობები ტანცი ტანცი კარგია კარგია აია ეს შეგახსენებთ უბრალოდ რა პერიოდია ამ იდიოტის ცხოვრებიდან როცა მე და თქვენ მაგრამ უფრო მე მერჩის და ბოქსაოს და მოდიო მეჩხუბეო ამ ვისპარინგოთ და ამის შემდეგ უბრალოდ არ შემიძლია თქვა გაძუყნეს ძალიან, ну, მაგრად ხელი შეეშალათ. თორემ დაცვამ გაიყვანა, თორემ მაგრად ზუყნიდნენ. და ხაბეიშვილის მერაც. და მევას არა, იყო რომ ნაციონალური მოძრაობის ჯანდაცვის მინისტრად წარადგინა ეს რა ქვია, ჩალაძე. ნიშა ჯანმრთელობის დაცვის შეფი იქნები შენო, ბიჭო, ეგეთი მაგარი თანამდებობა. აი, პროსტა არ არსებობს. გავუშვათ აი ეს ვიდეო, სადაც ხაბეიშვილი დედაბუდიანად ნიშა არის მიბარებული ჩალაძეზე, ხო? აი ბატონო, ითქვა და გავუშვათ. მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობისთვის ამ თვეების განმავლობაში აკეთებს ყველაფერს, შევთავაზო
ნაციონალურ მოძრაობასთან შეიქმნა შტაბი, რომელშიც გაერთიანდება ყველა პოლიტიკოსები, ექიმები, სამოქალაქო სექტორი, ის ადამიანები, ვისაც აინტერესებს პრეზიდენტ სააკაშვილის ჯანმრთელობა და სიცოცხლე და ამ შტაბს გიორგი ჩალაძე ჩაუდგეს სათავეში. სავო. ეს რა თქმა უნდა არის ფორმალური შეთავაზება, თორე რა თქმა უნდა მაყუთის გარეშე ეს ამბავი არ გაწდებოდა და ჩალაძემ სიყვარულს ერთგულებას აი ამ გრძნობას, რომელსაც მას აქვს მიშას ოჯახისადმი, ნუ ოჯახის ცალკეული წევრებისადმი, მან ბინძური ფული არჩია კეზერაშვილის. აი ესე კვდება სიყვარული მარ მოიცადე. თანხმობა არის უკვე ჩავა. აი სწორად შეგეძლო. არის რა თქმა უნდა. ანუ სრული თელი რომანტიკა მოკლა? ჩალაძემ კანდიდატურა მოხსნა. არის მეგა. აზე ხა, ძალიან გული დამწყდა ხა. ბინძურმა ფულმა რომანტიკა და სიყვარული ჩაკლა. გაწავედი გავოგნდი. ამურული. გავოგნდი. თავგადასავალი. მოდი ახლა ნიკამენიაზე გადავიდე, დაზარალებულზე, ახლა მოტოვებულზე, მიჩმორებულზე, სადღაც ავად ლელოში გადაისვრიან, ისაც ეტრფოდა ლელოს, მაგრამ მისი კომენტარები უკვე წაგებული კაცის, მიფარჩაკებული და ნაკნარი კაცის კომენტარები არა. ის რომ მოგიგე. ისე ბიჭო, გამაგარი ბრძოლა იგებს. ბეტამამრების ბრძოლა ის ყველაზე საყურებელია. აჯერ ელიასთვისაც კი სირცხვილია ხაბეიშვილი. რასაკურველია. მოდი გავუშვათ მიკრობუბაზას ეცემა იგივე არის. გრიგოლიასთან კომენტარი ნომერ 1-ი, თქოთ. განასკერი 2 წლის განმავლობაში და არც მეორე შემთხვევა არის ჩემი თავმჯდომარეობის თავმჯდომარედ ყოფნის პერიოდში. ამასთან დაკავშირებითაც რა თქმა უნდა იქნება საუბარი და თუ კი პრეტენზია არის ჩემს მიმართ გასაზიარებელი რომ დღემდე მიხეილ სააკაშვილი ვერ გავათავისუფლე, დიახაც ეს პრეტენზია მიღებულია. და დღემდე მე მიხეილ სააკაშვილი ვერ გავათავისუფლე. გაკეთეთ მაქსიმუმი ამისთვის. თუმცა ნიკა გვარამბია ვერ გავათავისუფლე. ამ პრეტენზიას მე აუცილებლად გავითვალისწინებ, მაგრამ ადამიანებს დავიწყებათ, ოდესაც მათ აქვთ უფლება წაუყენონ სხვას პრეტენზია, ავიწყებათ რომ ასევე არიან პრეტენზიის ობიექტები. მინიმუმ ის ადამიანები, ვისაც დგას პოლიტიკური ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პარტია, როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია. კარგი, ეხა ეს ჩხუბის მერე წემი აეტიროს. მე იმას მეც აეტიროს. მეც მაგას ვფიქრობდი, რომ მე ყველაფერი გავაკეთე, ჯამ აი კრედიტების გარეშე დამტოვეს. აა მართლა ტირილი იყო ლოგიკური კულმინაცია. კლიმაქსი ამ ვიდეოს. ვიცით რომ მელი არის ჩმორი. რა თქმა უნდა. იმ ალამუთის ციხის ძალიან ცნობილი ეპიზოდიდან, როცა შეეყარა მთელი დუნია და შეყარა მთელი დუნია და შეადარა მართლა იმ ასასინების საშინელი ორდენის თავარ ციხესიმაგრეს საკუთარი ოფისი. ეგ გვარამიამ შეადარა. ისიც ხო დაეთანხმა. კი. მოკიდეს ქეჩოში ხელი და წამოიყონეს, წამოაცუნცულეს. ყველაზე უმდგივნეულოდ, ყველაზე რაღაცა შვეიცარიული საათივით იყო აწყობილი ექსპრეს ოპერაცია. სიმ ქვია მაგას, ხო? ხო, ეს დაუძახეს, რო წამოდი. რომელიც მოღალატე გახარიამ თქვა რომ ისა ფეპლი შეიძლება და მოყოლოდა ამას მაგრამ кай ჯანდებას ხო და შე ხო ვიცით რომ ჩმორია ეხაც რა თქმა უნდა თელი ეს ბაკიბუკი იყო პირველ მიდებამდე რა როგორც კი მიადეს ეგრევე მოდუნდა რა კი არა მე მართლა მეგონა ამ ვიდეოს რომ უყურებდი რომ კლიმაქს და კულმინაცია ამ ვიდეოს დრამატურგიული გაგრძელება უნდა ყოფილიყო ტირილი რომ მე ჯამტოვე ყველაფრის გარეშე ხო მოდი ხა მეორე ვიდეო სადაც კეზერაშმუზა და მერაბიშვილზე საუბრობს აბა ნახოთ ვახსენებთ ხო ორ გვარს ისევ ვანო მერაბიშვილი თუ დავით კეზერაშვილი ვის ხედავ ამ პროცესების უკან ნიკა თუ გამცემ ამაზე პირდაპირ პასუხს და ბოლო კითხვა უნდა დაგისვათ არათუ არ გაგცემთ ამაზე პასუხს აუცილებლად გაგცემთ უბრალოდ მოგვიანებით როცა საერთოდ გამოგეთ მაშინ შეპირდით რომ ჩემს ეთერში გაგცემთ ამაზე პასუხს ესე იგი დაჩმორდა შეეშინდა რატო არ გამოიყენა ეს პლატფორმა თავისი თქვათ დამოკიდებულება თქვათ რა თქმა უნდა შეიძლება ფულსაც ელოდება მოდი პირდაპირ თქვათ ეხლა შეგავალო სკეზერამ რომ არ მიდი ეს არეულობა და აშენ თუმანიო არ გაიხდი ის აბარასი ზომსკაც არ გაიხდი ის რას არ გაიხდი ის მე მგონია რომ ცალსახად ანუ ხალხო თავის ვარდისფერებს ეგრევე ეზერაშვილი და მერაბიშვილი ეს ორი ბნელი ტიპი რომელსაც საქართველოს უახლოეს ისტორიაში ძალიან ცუდი ასოები ჩაეწერეს, ჩააწერეს ამ ტიპებს, აი თუნდაც ამ ოდნავ თამოყოლება შეიძლება, მაგრამ არ ამგონია. თავზე ასვავს ჯუნგლებიდან გამოვარდნილ ველურს. კი,
და სხვა ჯერ ისიც რა ეს მერაბიშვილი ბიჭო რა გვარსახელია ესეთ ვანო მერაბიშვილი რომ და ზოგადად რა ფიგურა საქართველოს უახლეს ისტორიაში აი მაოხრებელი გზირი რა ტიპი ვერ მოუშორეთ ანუ ტიპი არის როგორც ცალსახად ნეგატიური ფაქტორის მქონე ფიგურა იცი როგორც პრაქტიკული ისე ემოციური თვალსაზრისით რა საქართველოსთვის ეს არის აი ბნელი ძალა ჩვეულებრივი ბნელი ძალა კაცი არის ბანკროტი როა ხო ეთყობა ჯერ ის ვერ დაუთვლია რამდენი წელი ის და ციხეში 9 წელი და 6 თვე თუ 6 თვე წელი და 9 თვე და იგიდა რომ გამოვიდა ციხეში რაც უნდა აკეთო ერთადერთ კეთილშობილური საქმე კითხვა რა და გამოვიდა და ჰიტლერი აციტირა ანუ ლიტერატურაც რო არასწორად ქონდა არჩეული ეს ბეყე ეს მართლა აი რა მაინც არ გაჩერდა ვაშა ფაჩორის ახლა ახერა ერთ წუთი მელიაზე კიდე ერთ კაცი მე არის ვანოს ჩამოყვანილი ნიშა ჩამოიყარა ვანო მან არ ამგონი ამერიკელების გარეშე ყოფილიყო ხო მარა ვანო იყო უშუალო შემსრულებელი მაგრამ მოდი მესამე ნიშა გაკოჭეს და გაუშვა პატარა ვიდეოა და მე გააგზავნე მელიამდე ვინ იყო თავმჯდომარე მესამე თუ შეიძლება და მე მელიამდე მე უნდა ვივარაუდო რომ თუ თქვენ დაშეინარჩუნებთ ამ თანამდებობა ამ სამ მოკლედ პოსტს ლევან ხაბეიშვილი პეტრე ცისკარიშვილი ირაკლი ნადირაძე, ბოტკოველი და კიდევ სხვები უბრალოდ ვეღარ მოხვდებიან პარტიულ მაღალ თანამდებობებში. პარტია არის, პარტია, არა, პარტია არის ცოცხალი ორგანიზმი. მე ვფიქრობ, რომ პარტიაში სათადარიგო სკამზე არის ათობით ძალიან ღირსეული, კომპეტენტური, კვალიფიციური ადამიანი, რომლებსაც აქვს უნარი, რომელთაც აქვს უნარი იქნა ძალიან ეფექტურები და ახლა როცა იდეური განსხვავება გაქვს შენს რამდენიმე თანამებრძოლთან ეს ეხება 60 ადამიანს უნებრივია შეუძლებელია საუბარი პროგრესზე და განვითარებაზე სადაც არ არის გუნდური სულისკვეთება სადაც შეიძლება თვალის დაუხამხამებლად ადამიანმა ზურგში დანა ჩაგარტყას როგორ უნერვიულია დედაშვილო ხები მელიამდე თავმჯდომარე ვინ იყო მიშაოს არავინ არ არა მიშა არავინ არ არ ყავდა თავმჯდომარე მარტო ჩრდილოვანი მართველი ხო აა რიგოლ ვაშაძე კაცო აა ვაშაძე ო ვაშაძე იყო ვაკუ და ისე დეგრადაცია რა მაგრამ იდის თავმჯდომარე იყო თავმჯდომარე იყო ვანო დაიჭირეს და მე გადააყენეს თუ რაღაც მოუვიდა და მე ვაშაძე მოვიდა ანუ მიშა ვაშაძე მელია და ხაბეიშვილი ბიჭო ჩემიკა იმენა ევოლუციის ის როარ ხო ეს რა ბაიმუნი მოკუზული მაიმუნი გამართული კაც პირიქითა მაიმუნი და ბოლომდე მაიმუნი რო ხდება მოდი დაუბრუნდეთ ქვისხანაცია კი არა და დაუბრუნდნენ ქვისხანა მოდი ნახოთ რა მონოდინებია მეზოლითში ნიკამელია მონოდინებია ხო მთელი დასკვნა სუბით არის ხაბეში აგდებენ ტიპს რა შეიქმნენ მის გარშემო ურით გაუშვათ აი ეს ვიდეო სადაც ნიკამელია თავის გულწრფელობაზე აპელირებს გულწრფელობაზე მელია გულწრფელი როგორ შეიძლება იყოს როცა არის სიტყვის შეცვლის სიმბოლო კაციპირიქით. კაციპირიქით, თუ რომ მინიმუმ 10% მაინც ჩვენი პარტიის ხარდაჭერების ამორჩევლებისა მიიღებენ ამარჩევნებში მონაწილეობას, ვარაუდობ სადღაც 50-60000 ადამიანს. და როდესაც უშუალო საარჩევნო კამპანია დაიწყება და ჩვენ შესაძლებლობა გვექნება რომ ძალიან გულწრფელები ვიყოთ როგორც პოლიტიკოსები ჩვენი პარტიის ხარდაჭერებისა და ამორჩევლების მიმართ და მათ მიეცემათ გააზრებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა მე ვფიქრობ რომ თამამჩემილია თქვა ეს ვერავითარ შემთხვევაში ვერ იქნება ჩემი ბოლო ვიზიტი პარტიის თავმჯდომარის რანგში აქ ესე იგი ეს არის ევროპაში ესე იგი უცხოელობაზე აპელირებს და ოღონდ ერთი რამეა მეგობრებო აი ეს არის ძალიან უცნაური რაღაც ბარდაკი რო არის ნაციონალური მოძრაობა ყველამ ძალიან კარგად იცით ბორდელი ბარდაკი არ ვიცი რა რაღაცნაირად ის დაარქვა მაგრამ აპელირებს იმას რომ ჩვენი მხარდამჭერების და ამომრჩევლების რაღაც პროცენტიო და პარტიის თავმჯდომარეს ამომრჩეველი არ ირჩევს პარტიის თავმჯდომარეს ირჩევს პარტიის წევრი რომელსაც აქვს პარტბილეთი საწევროებს რომელიც იყოს ეს ცნობილი ამომრჩეველი არის ამომრჩეველი ირჩევს ხო წინაზე ხო ფეისბუქზე არჩევინეს ხო ნუ ესეც იგიჟია რა პარტიის წესდებაში შემდეგ 100 არჩეული თავმჯდომარე ამომრჩევლების მიერ ასე უხეიროდ არჩეული ნებისმიერ მომენტში გაპროტესტება სასამართლოში და გადააყენებს სასამართლო ასე და იმას რა ქვია თქვენ კარგად გახსოვს საინტერესო იქნება ამ სასამართლოში რომ შევლენ პრეტენზიებით კანდიდატები გაცემთ ძალიან მაგარი იდეა როგორ უნდა გადაწყდეს მელიას და ხაბეშულს შორის ვინ უნდა დარჩეს თავმჯდომარე
Al beurt cu ma urabosa, cu un orios vicilo gafna, ma urabos beurt secneva, ne lași Tarantinos, Django, gata, uisu plec. O, cargia. Dic tu engaxot, rasa heobare, șaucanerus, candy, chagureli, Leonard Plobeli, Leonard Dicaprio, șes flebit, am azart ismizni, drugul Raulens, winner, sau catsu, genebis, am adgane, șaucanerul, monat, sa imi. Cargit, ho? Ara, catsu. S-a structurat obzolarul, parșiro, Twitterul, Berauta, SN și Fladroarian, Helitro, Ertmeore, sunt Vitzboklaus, Isari, SSG, UKT. Franco Nero Rotama. Franco Nero Rotama. Uira, Magaria, Ega. Hode, Sarmel, Habe și Damelia, Egrea, Cuba. Mă ugesc, Mesa, Amelia. Asta cu Ivelia. Asta cu Ivelia. Eha Petre, ce scrie? Ce e batara, de bulterier. Ce zerează, gaușat, metru, gaușat. Mati, interesi, Gansa cu Trebit, David Kezerașulis. Șemoi parglebă imitro, am regima sabolot, am ochutu, stau și palisit cu am cuecana și imitro. Melia Broma, care a gândit de vreme că este rășulist, în am de cum gărsot. Da, Zalia, mucle, hamși, da, îți coșe, teva, mediaze. Și te voi ierda, îți coșe, mogu-ți ia interesul tu, mi-o redres, ramo de nimeni, mis colegas, da, am partii, este vzgamos, lada, am sakit, ce ceveni musazrebi, zgamo, hatua, imitor o sudi periodi, ho, mașina ți dă ehlac, imitor masmere, coțebi e vzuian, ho, da, izahiaru, ai oligarchi, si dam duleși, bizina chierari, da, da, tu că zera și ulie oligarchi. Am sat ca alike zera, si interese, curto că s-o șehta, da, da, zic, la barcul, tau și pale sit cu saramo hutuari. Tori, hai să vorbești sularul, da, milioane, si mași chiar ehti, s-o mere, tu dai patronos, da, iz milioane, viat magad da. Ara, tau și pali, Citruis adepti, Kezera, tau și pali citruis adepti, Zale Martiot, Kezeras, Ertiak, Uțhour, Samsafuweptan, Karkouli, Arnci, comunicația. Da, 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 Erdogan, Ugurgui nume pei, o aca europisti, pe pulis gamam, holo. Atk ma unda, pulis gamam, ok, iar acolo peri arastora de hoda, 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 regimul sulleba, Ihoratski, Usamartlo, Dagmartlo, Akola, Pedro, Rametli, Šemdeg, Roca, Objektura, Taramas, Mišas, Dacilas, Dajemartlo, Magizi, Tavari, Hirseba, Iho, Makuti, Meti, Arab, Objekt, Omar, Makuti, Sueži, Amom, Rebi, Ramak, Makuti, Ramden, Ramden, Business, Dinamo, Iho, Makuti, Ramden, Business, Dinamo, Iho, Makuti, Ramden, Business, Dinamo, Iho, Makuti, Ramden, Ehla, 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 Dajgupeba, band formireba, romelic, romelic, expropriația, bohtina, hvela, hvela, resursi, hvela, azri, hvela, vici, hvela, monakoetis. Da, tliani, hvela, da, isa, kutres, canon de blog, bohtina, constituția, zargepnen, taujant, mokmedebe, survile, nebe, maniakalur, nebe, da, da, prosta, ai, girgulianis, kei, siari. Ertert cu el tragic, ulida cu el aze. Nu mi-a agredit atu heps, mai am nadira dis. Video nașo, e seroi tu lider. Cu el aze simplu. Bun, cavam meu, erti adamianis. Imaže, rigitira ianis gada sarcena droari. Rau, i gata sam culele bis gada sarcena. Ce ai tom teli sa tu zic cu apara. Nu te zera ze erti kit homa. Mi-e da. Cu ei n-ar aketept, ar să-ți întoarci în dașul, ba să-ți cult, ocar, tanșe, hodris, dros, arganihile, boda, sa cartul, și mi-e din aeroportul, cum mă ulene, bide, icrogorul, da, ce aerios, arame dicne bubrol, da, intereseps, magalită, Seattle și grunge, muzică, scena, rogor, și ei, cum e da, cult, ocar, tan, mag, sa kit, zei, ho, vrol, ce cu aerios. Da, intro, opera, ho, guarda, da, ho, liba, grunge, muzică, zega, da, ui, da, opera. Mi-au vrut pe el, James, varianti, mi-e ce. Kurt, Cobeini, o da, Kurt, Walker, eu, alba, tipic, rada, da, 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 nu da, cât zeras tu zan, atebi tu zgaugi varenaze. Ei, ha, n-a xot zuiat cu pravas, pasuki. Yo, yo, yo. Zalian carga tu n-a dai maxul. Yo, ma men. Modi tra. Ezarari zalica. Champion dit, n-a dai maxul. Alica cu prava, Aris. Da, mi-ți vedem echmare bine. Aris. Ilias. Ilias. Profesori. Romel mat racna. Ucum ina tu, ucum ina tu la gaketa. Arab periar. Arab ar tu cum ina tu vrei. Ubralo. Ai zis profesori. Ma urebos. Ilias umis lectori. Ma urebos. Cei le baga. Profesori scharis. Rodesat mișa Ucraina și eu da eseniro. Ciao vinen. Galica da uica cebi. Decorat roda isua mișa mukan. Ibat. Ucam. Esarie. Esarie alica cu prava. Idevaris. Scenarii, alica da mumladze. Idevaris, mumladze. Mumladze îi cumineba. Romelici cumineba, patrus cumens. Romelici, ase profesori arăi, ho? Picio, lector. Lectoria, ho? Lectoria. Îți culoți. Ilia Uniș. Ilia Uniș. Ase arăi, rochiatara, lecția, sa presconferenția, bibliotecași.
Irakli Nadiradze. Ეს კიდე სხვა არის. ეს არის ძირსრო ეგდო და ხელით რომ მიათრევდნენ და ისე რომ აძლევდა ინტერვიუ. და რა თქმა უნდა არის. მონსტრების კორპორაცია. კუპრავა. Romelic are, o, ese roqueba, kas zmakatsi. Kas zmakatsi. Anu, zalian kuprava da zviadi ganasqavet chushe zuleba. Zalian. Es ari arxi mishnolova, chven ese ver sheptaqdebit, shetsqitne chveni ganse, ureba tu am 4 idiots ertmenesgan verasqavet. Me magalitat იმდა ვაგრძელებ რომ განვასხვავე. ოღონდ რამდენიმე თვის ბალამუტი დამჭირდა. თუ ამ საკითხზე ინტერესი გიყოთ. გური მითავაშა ძალიან დიდი როლი თქვი. გური როგორც ნაგვის ცნობილი ხეკ კვლევარი ტრეშის. ტრეშის ნაგვის ხო იყო. ნაგავიც უძარმალია. ამ 4-ს ვერ არჩევდა, იგივე არ ეხა ბიტლზი გევასებოდეს და არის ცოტა პოლ ჯორჯი რინგო და ის როგორ ჯონი როგორ განაცხადებიან ერთად. აი, აი. ხო, მოკლედ ეხა ზვიად კუპრავას პასუხი კითხვაზე სურს თუ არა კეზრაშულს ნაცმოძრაობის ჩაგდება. თქვენ არც ერთ არაგა, თანახი და არც მე. თქვენი აზრით, პატარა ლატარია. გათამაშება. რას უპასუხებდა ზვიად? მოიცა კითხვა ხელახლა მქარას კითხვა. ზვიად კუპრავა პასუხი კითხვაზე სურს თუ არა კეზრაშულს ნაცმოძრაობის კლასში ჩაგდება. ძართული კითხვა. იმიტომ რომ არ ვიცი რა პროცესები მიმდინარეობს. წინადადებას ამბობს თუ ყმუის. პასუხს, პასუხს იძლევა. ანუ კი იქნება თუ არა პრო მიშა არის თუ პრო კეზერაო. მე მგონია რომ არ ვიცი სიტყვა. ზვიად კუპრავა. არ ვიცი, არ ვიცი, შენ ასპიკო. დედუქციით რომ მივიდე შეიძლება ზვიად კუპრავა არის ნაწყენი ნაცმოძრაობაზე მეტნაკლებად და შესაბამისად პრო კეზერა იქნება, არ ვიცი. წავიდა. ანუ იტყვის რას? არაო. არ ანუ კაია კეზერა მე მგონია რომ არ გამაჩნია სხვა ზვიად კუპრავა კითხვაზე სურს თუ არა ჩაგდება არა არა გავშვით ეთერი გავშვით ვიდეო კეზერაშვილს ხელს ჩაგდება ნაციონალურ მოძრაობის ხო მე ამაზე გიპასუხებ გავიხსენე პარალელს გავავლე 2016-17 წელთან როდესაც მოხდა პარტიიდან გარკვეული ჯგუფის გასვლა მაგრამ მინდა გითხრათ რომ სანამ ეს ჯგუფი პარტიიდან გავიდოდა მანამ მათ სურვილი ჰქონდათ თვითონ პარტია ასე ვთქვათ წაეღოთ სამართლებრივად და ის ჯგუფი რომელიც შემდეგ დარჩა პარტიაში ისინი გასულიყვნენ ანუ მიხეილ სააკაშვილი გასულიყო პარტიიდან და ისინი დარჩენილიყო მე რჩება განცდა რომ დაახლოებით 2016 წლის პროცესების გამეორებასთან აქ გვაქვს საქმე შევწდი მადლობა შევწდი ნიშას ერთგული დარჩა ნიშას ერთგული ეს ხდება საქმის განრიდება და ხდება ზახვატი ეს მე მგონი იმ ბოიკოტა და იმ იდიოტთა იმ ზონდერთა დაჯგუფებიდანაა რომელსაც არაფერი აღარ შეხვდა. მოკლედ ამან თქვა მარტივი რამე. არ შეხვდა მაყუთი. ნაციონალური მოძრაობის განო იმ ცნობილმა მოღალატებმა, რომელიც არის ევროპული საქართველოს სახელით წარმოდგენილი, რომელმაც 19 მანდატი წაიღეს, ესე იგი 19 პარლამენტარი წაიყვანეს ევროპულ საქართველოში და 7 დაუტოვეს ნაციონალურ მოძრაობას და რესურსები ყველაფერი წაიღეს, ვერაფერი ვერ ქნეს ძუძერებმა. ხო, ეს იყო რო ნადავლიდან, ესე იგი მაგალითად მოინადირეს ხარი, ხო? ხორცი წაიღესო, ამათმა ძვლები დატოვესო და ეხაო კეზერა დაბრუნდა და ძვლებიც მიაკო რა საბოლოო ჯამში. როგორც ხედავთ, როგორც გახსოვთ, ზურგში ძვლები უწოდა რიგ ნაც მელიან. მოდი მოვისმინოთ ამ რიგი ნაცების პასუხი ამ ბრალდებაზე, კონკრეტულად ლევან ბეჯაშვილის პასუხი გავუშვით. ოო, სერიოზული ბაზი. ემოციები, პირადი წკენები, თავმჯდომარის არჩევნების საკითხთან დაკავშირებით ეხლა უნდა გადაიდოს, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს ახალი არჩევნები, ახალი ლეგიტიმაცია უნდა იყოს კრიზისიდან და სტაგნაციიდან გამოსვლის ეტაპი. აქედან ჩვენ ერთიანად ძლიერები უნდა გამოვიდეთ. თუ მხარეები დაიწყებენ პირადი წკენებზე საუბარს, ბევრმა შეიძლება ასევე გაიხსენოს ცალკეული განცხადებები, რომელიც ასევე შესაძლებელია ზურგში დანეს ჩარტმას მიაგავდეს და ასე შემდეგ. და კიდევ ერთი ბოტკოველის თუ შეიძლება განცხადებაც ეგრევე გაუშვა. როგორ შეიძლება ვინმეს ზურგში ჩარტყმა დააბრალო, როდესაც მე ჩემ თავზე ნამდვილად არ ვიღებ ამას, იმიტომ რომ ამ ცვლილებებზე მე არ ვსაუბრობ დღეს და არ ვსაუბრობ თქვათ იმის მერე, როდესაც ამის განცხადება გაკეთდა. ამ ცვლილებებზე ვსაუბრობდი მე წინა დღეების განმავლობაში და მთელი შეიძლება რამოდენიმე კვირის განმავლობაში, რომ საჭირო იყო რომ პარტიაში ჩანაშნულიყო არჩევნები, რომელი არჩევნებიც კიდევ ერთ მეტ შესაძლებლობას მისცემდა პარტიას იმისთვის, რომ იყოს უფრო ქმედუნარიანი. Ну ეს პროხაბელ პროკეზე ან უყდებათ აღიარება საკუთარი პროსტიტუცია. და ძალიან მშლოვანი ქალბატონი თაკო ჩარტვიანის შეფასებაც ბოლოს მე მარტო მაინტერესებს მელიას ამმართებს. ძალიან ძალიან მიზან მიმართულად საქართველოს ხელისუფლება ლანძღავს დასავლეთს
ჩვენ თუ დავინახეთ, ეს არ ამგონია დასავლეთ წესარჩი ემჩნია. ამიტომ მგონია რომ ხომ არ აკეთებენ ამას განზრახ და ხომ არ აძლევენ საქართველოს იმის შანს რომ როგორმე მაინც მივიღოთ ეს სტატუსი. Ei, მე უნდა წავიკითხე ხა და მე გავაეთეს ხო? ეკოლოგიური დისკურსი დაფუძნებულია ანტილიბერალურ ხო, კი ბატონო, მოდით ლიბერალიზმის ესე იგი ჩვენი მიზანი არის ლიბერალიზმის მანკიერი მხარეების ჩვენება. კი ბატონო, გაუშვათ ესე იგი ფოტოები და ითხულო მის სტატუსს. ერთ ფოტოზე მოცემულია ევროპაში ყველაზე რელიგიური ქვეყნების ათეული. აქედან ხუთი მართლმადიდებლური სახელმწიფოა. საქართველოს ლიდერებს შორის არის. მეორე ფოტოზე ასახულია მსოფლიოში ცხოვრების დონით ყველაზე მოწინავე ქვეყნების ათეული. ცხადია. Ეს რატო მოყავს ახლა გაჩვენებთ ეს სტატისტიკა. პირველ ფოტოში მოცემული ქვეყნებიდან მეორეში რომ არც ერთია, ეს არცა გასაკვირი. რელიგიური ათეულიდან საუკეთესო ქვეყანა ეკონომიკურ განვითარებით მსოფლიოში მხოლოდ 50-ეულთან ახლოს არის. რელიგიურობასა და ეკონომიკურ განვითარებას შორის პირდაპირ კავშირი შეიძლება საკამათო იყოს, რადგან ბევრ ამას ისტორიული კონტექსტი განაპირობებს, მაგრამ ფაქტი სახეზე და ვერსად გავექცევი. მეტი ეკლესიები კი არ უნდა ამაშენოთ ამ ცხოვან ქვეყანაში, არამედ მეტი სკოლები. Ეს არის წარმატების და ბედნიერების ფორმულა. სხვა ჯერ ბედნიერებს იგებ, ნუ ასე შემდეგ. Anu, მართლმადიდებლობა რელიგიათა შორის არის ყველაზე დიდი პრობლემა იმისა, რომ ქვეყანაში არის სიდუხჭირე. Მოდი, მე რაღაცა განცხადებას გავაკეთებ, შემდეგ ბიჭებიც რომელთა სპეციალობაც არის ეს. Მაქს ვებერი იყო ესეთი ძალიან ცნობილი სოციოლოგი ფილოსოფოსიც კი. Макс Веберс კონდა ესეთი თეორია, ეს მისი თეორიაც არ იყო, მაგრამ ყველაზე კარგად მან განარჩო ეს დიდი ხნის ამბავია და დიდი ხანია მოდის და მისი სტარობაც დაფიქსებული აქვს. მოკლედ, პროტესტანტული სამყაროს წარმატებას სნიდა იმით, რომ პროტესტანტულ რელიგიას აქვს დოქტრინა, რომელიც პროტესტანტ ბიზნესმენს, რომელიც წესებს იცავს, რომელიც შრომობს, ფინანსური წარმატება ამ ბიზნესმენისა ნიშნავს, რომ უხეშად მოხდება, ღმერთის უყვარს და მოხდება სამოთხეში. Anu, სიმდიდრე დოვლათი იყო მისი ღმერთი, მისი მისდამი ღვთის სიყვარული და ღვთის გამორჩეულობის და მომავალი ცხონების წინაპირობა. Და ამიტომ, როგორც ბებერი ამბობდა, ის ქვეყნები, რომელსაც პროტესტანტიზმი განვითარდა და რა ტრადიციული კათოლიციზმი იქნება ეს თუ მართლმადიდებლობა, მართლმადიდებლობა უფრო მეტად სიდუხჭირეს დააღწიეს თავი, იქნებ ეკონომიკა დაღმავალი, როგორც არის გერმანია, როგორც არის ინგლისის შემდეგ ამერიკა და ასე შემდეგ, ხო? ინგლისის შემდეგ ამერიკა, უნებრივია. Და ამაზე აპელირებს, როგორც ვერ ხვდება, რომ ეს დოქტრინა არის, ჯერ ვერ ხვდება, რომ იდიოტია და ამ ქვეყანაში თუ ელექტორალურ ციკლში რამენაირად მოხვედრა უნდა. ესეთ რაღაცები არ უნდა თქვას, მაგრამ ყველაზე თავია, რომ ეს დოქტრინა არის სტარი. ჩემს ახალგაზრდა მეგობრებს ივანდობ დანარჩენს პირველ რიგში ხო შენ ძალიან კარგად შენიშნე ვებერი, იმიტომ რომ ვებერმა ფაქტობრივად აღწერა ძალიან მარტივი რამე რა მონუმენტური მნიშვნელობის წიგნი დაწერა, რომელსაც ერქვა პროტესტანტული ეთიკა და კაპიტალიზმის სული. Და ძალიან მარტივი რამე თქვა რა, რომ პროტესტანტული ეთიკა რო არ არსებულიყო, ვერ შეიქმნებოდა კაპიტალიზმი. Anu, ეგ იყო მაგის მიზანი და პროტესტანტი და მეტნაკლებად მე დღემდე ვეთანხმები, anu პროტესტანტიზმი და კათოლიციზმი რით გამოარჩია ერთმანეთს? კათოლიციზმში მაგალითად საევროპელს ნაკლებად მეტად მიეტევებოდა რაღაც ვიდრე სასულიერ ევროპელს. პროტესტანტულმა ეთიკამ ეს ყველაფერი გაათანასწორა, რომ კაპიტალიზმი იყო ძალიან მსხვილი და ამან რა დაბადა? კაპიტალიზმი ჭირდებოდა, რომ კანონის წინაშე თანასწორობა დაბადებულიყო რა, რომ ყველას ერთნაირად მოეკითხებოდა. პროტესტანტიზმმა ეს შექმნა, მაგრამ ახლა ჩვენ ვებერით უპასუხოთ პრინციპში ამ არის უფროს კაცზე, როგორ თქვა ეს არაკორექტული სიტყვები, მაგრამ ბიჭო ვებერითაც შეგვიძლია მარტივად ალბათობის თეორიით არის სისულელე, რაც დაწერა მართლმადიდებლური ქვეყანა სუ არის მსოფლიოში ხუთი თუ რამდენი, ბერძნები, სერბები, ჩვენ რუსები, ბელორუსები, უკრაინელები და უკრაინელებიც ნახევარი კი ნახევარი არის და ეთიოპია თუ არ ვცდები. ისიც მხოლოდ უცნაური. Და ეხა აქედან გამომდინარე ხუთი ქვეყანა, რამდენი ქვეყანა არის მსოფლიოში? ხო, რამდენიც არის, მოკლედ იმაში ხო რა 200-მდე, ხო?
Ari ქვეყნები სადაც საერთოდ არ არის რეგულო ძალიან მაღალი, მაგრამ ნავთობი აქვს, ხო? ხო, რა და ეხა ამ სტატისტიკაში რო ვერ მოხდეს ხუთი ქვეყანა უბრალოდ წარმოიდგინე კათოლიკური ქვეყანა რამდენი. არა, რელიგიურობის სიძლიერე. მთელი ევროპა. ნუ აი ჩვენ რელიგიურობის სიძლიერით გაიგა. კი, მაგრამ ჩვენ რუმინელები ის არის. ჩვენ რა შუაში ვართ? აი ჩვენ რა ამერიკელები არიან რელიგიურად ძლიერები? არის რატო არ იყო ამ ჩარტში? ანუ არის ან მაშინ რელიგიურად ძლიერები რას ნიშნავს? საუდის არაბეთი რელიგიურად ყველაზე ძლიერი ქვეყანა, ყატარი ყველაზე ძლიერი ქვეყანა, რომელიც ახლა მსოფლიო ჩემპიონატში მას მიძლობს. ვებერსაც რო შეხედოთ პატარა ამბავს ვიტყვი. ეს დოქტრინა მოძველდა. თანამედროვე სამყარო ძალიან დიდი ცვლილებები გააკეთა. ღმერთი საერთოდ გაქრა მთელ ქვეყნებიდან. საერთოდ არ არის ევროპა, ჩრდილოეთ ევროპაში ღმერთს ვერც ნახავთ. ანუ რელიგიას ვერ ნახავთ. იქ არის უტილიტარული გამოყენება. რელიგიამ გადაინაცვლა საჯარო სივრციდან ინტიმურ. პირიქით რელიგიებს რელიგიას დევნი. ხო, ინტიმურ პირად სივრცე. კიდევ რა იყო? მაგრამ ამერიკაში არის საჯარო რელიგია. ხო, მაგრამ იმიტომ რომ დოლარს აწერია. ნორვეგიასა და სადაც ზეუს მოყოლ ქვეყნებში რელიგია არ ფიგურირებს. God bless America საჯარო სივრცეში ისმის და ჩანს. საერთოდ სამყარო იქით მიდის და ამას ეწინააღმდეგებს ჩვენ და ყველა თავი არის ცირო ყველაზე მაგარია. ეს პროტესტანტული ეთიკა აღარ არსებობს, იმიტომ რომ ეხლა ღმერთისგან თავისუფალ ადამიანს ზოგად თავისუფლად უნდა. ეთიკაც კი აღარა აქვს რა. მათ უნდა მოხმარება უბრალოდ. ეხლა სამომხმარებლო ეთიკა. ხო, მოხმარება უნდა. ხო, მორჭი ეს აღარ არის უკვე. მაგრამ საბოლოო ჯამში ძალიან იდიოტობა ეწერა რა, რომ მაგოცირეს, რომელიც არის უბრალოდ თეორია არ არის, რაც მან თქვა, ანუ სისულელე, აი დაახლოებით როგორი რამე ეც მე როგ გითხო ეხლა შე რა თქვია თქო და შე რომ იმას ხო ბათუმში მივდევარ რა. ეს არის იგივე თემა. როგორ ძალიან პრობლემას ხედავენ ჩვენი ლიბერალები მაგალითად რო იმ რახაშვიდი იანვარს აღინიშნა ნუ ჩვენ და შობა და 25 დეკემბერს ეს არის რაღაც ჩვენი კულტურული დეგრადაციის მანიშნებელი და იქ სანამ ექსნობიერება არ გამოიცვლება იქამდე ვერ გამომართებ წელში იგივე ეხა რომან გოცილიზე რო მართლმადიდებლობას ურტყავს ნუ ეგ სიგიჟე ეხა არა მარტო მაგა ყოფილი ფილოსოფიის ისტორიის გამბევრი ეპიზოდი სადაც მცდელობა ყოფილა რაღაც ქრისტიანული ეთიკის ჩანაცვლების და კანტმა ვერ გააკეთა ეგ ეხლა გოცირიზე რო ამას იტყვის გოცირიზე რო ამას იტყვის ხო რა მაგა ანუ ეგ ხო ანუ ეს ხო სრულად იდეოლოგიური განცხადება ანტი ვერ მოერია მაგდება ვერ გაიგო რა ანტი ვერ მოერია ეს ხო თავი მომდე არ განცხადება იმისი რომ ოღონდ აი თავის თავთან მაინც როგორ დაიჯერა რომ ეს იდეოლოგიური რილეთი მოქმედებს რა რომ ან ჩვენ იმისთვის რომ წელში ვიყოთ ეკონომიკურად გამართული ქვეყანა და შევდიოდით ათეულში არა და ეკლესიის აშენება კიდე გვერდით გადადეკაცო ანუ მართმადებული ტრადიცია უნდა დაივიწყოს ქვეყანა რა თქმა უნდა ანუ აქედან უნდა გამოვიდეთ დები? თორე ბაპტიზმი და რაღაცა კუ რა. აქ შეიქმნას შეიძლება ნამდვილი ამერიკული კაპიტალიზმი რა. მარტო მაშინ მოვა. ხელს ვიშლის ჩვენი მართლმადიდებლობა. გასაკვირველია. იმიტომ რომ ანუ როგორც ამერიკაში უნდა რაღაც რელიგია გადაიხდეს. ანუ არჩევნებში არაფერი. გახდეს რაღაც ინსტრუმენტალიზებული, ჰა? პარტიას რო დარტყმა მიაყენა ჩვენ კაცო ხო სიაში იქნება რა მნიშვნელობა? არა, დაადასტურა რასაც ვამბობ რომ რაციონალური მოძრობა და მისი ძმანი ებრძვიან ჯვარე იდეოლოგიან რას ამბობ რო იდეოლოგია და მაჟორიტარობა არა დაადასტურა რასაც ჩვენობ და რასაც გვეუბნები რომ რუსული ნარატივიაო ბიჭო რუსული ნარატივიაო რომ მართლმადიდებლობა ერთვის კაც მოძრაობა გუშინ ხომ აქ საკითხებს საუბრობდით მაგალითად გუშინ გავიხსენეთ რაგბის თამაში და წმინდა ნორჯურის ფორმა რო გამოსახავს ნაკრებმა და მაგაზეროლანს ხეს ანუ დისკურსულად ხო ერთი და იგივე არის ის რომ ისინი ამბობენ რომ გოიმობა არის და სიბნელე არის და ჩაგვრა არის როდესაც რაგბის ნაკრები გამოსახავს ჯვარს პროზე დღეს გოცილიზე ამბობს რომ ეს არის სიღატაკის წინაპირობა შენ რა ხარ მართლმადიდებელი ქვეყანა მაგრამ ბატაკი რა ბატაკი ხო სიგიჟე და არა მარტო მართლა შენ თუ ხარ ესე იგი რელიგიურად რწმენა თუ არის შენ ქვეყანაში რაღაცა პროცენტულობა ედო რა ეს მაღალი და მართლა ისლამური ქვეყნები რომლებიც ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქვეყნებია ნუ ა მაშინ პირდაპირ დაეწერა რომანს რომ არ მომწონს რომ იყოთ და თქვა პარტაიტებლები პირდაპირ თქვა მე მეაწერა რომ ეკლესიები კი არ დავაშენებო სკოლები დავაშენებო თითქოს ეს ერთმა ეცხელს უშლის ეგრისპონდება ოლიგარქიაზე განოს რო იღებენ და რო არ აწყობთ რა სიტყვა იხმარა ეგ იყო საინტერესო იმიტომ სკოლები უფრო უნდა დავაშენოთ რომ განათლდეს ხალხი გასაგები იქნებოდა ბედნიერი რო იყოს მაგისთვის უნდა არა ეკლესია მაგრამ სკოლები აუშენოთ ეგ არის სიგიჟე იმიტომ ანუ ერთადერთი
რაც ვერ შეესთავაზა ალბათ კაპიტალიზმმა რელიგიისგან განსხვავებით საზოგადოებას ყველა ქვეყანაში იყო ბედნიერების შეგზნება. ანუ რა უმაღლესი მორალური დაპირება, იმედი და სხვათაშორის სკანდინავიის ქვეყნები ქონდა. სიკვდილის შიშის დაძლევა და სხვათაშორის სკანდინავიის ქვეყნები ქონდა იმ ჩარტში წამოწეული და სკანდინავიის ქვეყნებში კი რა თქმა უნდა ბედნიერების ინდექსი ჯერეკ საჩოთირეა როგორ იზომება, ეგ კიდე სხვა თემაა, მაგრამ ყველაზე ბედნიერ ქვეყნებში სუიციდის რიცხვი არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი რა. ნუ მან უწყობს ხელს რომ დევიტამინის დეფიციტია და მზის ნაკლებობა, მაგრამ ფაქტია რომ დეპრესიაში არის, ეგრე არ არის. ბოკერია თიმინა დავასრულო, ბოკერია რომ საოცრად უნიჭოდა ბანძურად ინდოქტრინირებული ადამიანია, ვიცით და ერთ-ერთი მისი ყველაზე ბანძი ხარი არის ის რომ როცა საუბრობს ლაპარაკობს ძალიან რთულად და უნდა რომ არც ერთი წესი არ დაარღვიოს პოლიტკორექტულობისა და შესაძლო კრიტიკაზე რომელიც არ იქნება რა თქმა უნდა ყოველ ფეხებზე კიდია მაგრამ მაინც კრიტიკა ვერ ნახოს მის სიტყვებში ვერანაირი წამოსაკიდებელი და ამ ცდილობებში მისი ლაპარაკი არის აბსოლუტური იდიოტობა და ეხა გაუშვებ ერთ სანამ გაუშვებ ბოკერი არის ადამიანი რომელიც 30 წლის წინ შეიძლებოდა რომ გგონებოდა რომ არის განათლებული. ეხლა არა. დღეს თუ ესე გგონია შენ ხარ ბრიყვი რა. იმიტომ აბა გაუშვათ. გაუშვით? ჩვენი ქვეყნის დამფუძნებელი მამები და დედები, ისინი ვინ შექმნა მე-19 აღარ არის საინტერესო. ესე იგი ჩვენი ქვეყნის დამფუძნებელი და მე გააღზენა გენდერული თანასწორობა და დედები. დამფუძნებელი დედები არ არსებობს. ოე. ეს არის ამერიკული კალკი. დამფუძნებელი мама არის ამერიკული. ქართველებს არა გვაქვს ეგ სიტყვები. დაფუძნებელი мама ქართულს არ ყავს დასაკურველი. ეს მე ეხა აწერენ რომ ილია არის დაფუძნებელი мама და ასე შემდეგ. ჩვენ ეს იდიომა არა გვაქვს. ეგ დაახლოებით იგივეა რომ თქვა დედამიწა და მე რაღაცა მამამიწაც შეამატო და აი ჯანდაბას ავიტან დაფუძნებელი мамები. მაგრამ და დედები რა არის? მე დაჟე ამერიკულ საჯარო სივრცეში არ მომისმენია founding mothers. ხო, არეგცინა დადება არ მომისმენია. დაფუძნებული მამები, founding fathers and also mothers. ვინ არის დაფუძნებული დედები? და დაფუძნებული ჩერგო ხო დარბოდე, მაგრამ აღაშურს მაიკი საათ შეეძლო ხოლმე. და დაფუძნებული დედა მიუხედავად ღრმა პატრონს დაფუძნებული დედა არ არის. და არა, ეგეც არა კოლექტულია. დაფუძნებული მშობელი ნომერი 1 და მშობელი ნომერი 2. მაშინ ესე ვთქვა. აგენდერული. აგენდერული. პოსტგენდერული. ხო. სწორია, კაია, კაი გადაცემა გამოვიდა. და ეხლა მეგობრებო, ფინალური აკორდი. ჩვენ გვაქვს ჩვენი დათა სიუჟეტი. იცით რომ აყალმაყალი იყო ატეხილი, მესამე მსოფლიო ომის დაწყებას ველოდებოდით გუშინ ყველანი. პოლონეთის ტერიტორიაზე ჩამოვარდა ორი რაკეტა, რომელიც რუსული არ აღმოჩნდა, რუსული წარმოების იყო, თორე უკრაინელმა ჰაერსაწინააღმდეგო თანადგარებმა გაუშვეს და ტრაექტორია შეიშალა. ამაზე ლაპარაკობს აბსოლუტურად ყველა, უკვე ბაიდენმაც აღიარა, ნატომ ყველამ. და უნდა გენახათ ჩვენი ადგილობრივი ნაცების სიხარული რომ მესამე მსოფლიო ომი იწყება. ეს. ანუ როგორც იქნა რუსეთს გაეცემა პასუხი. ოღონდ რის ხარზე რანაირად, რაც იმას ნიშნავს რომ ამათ ფეხებზე კიდიათ. ოღონდ ისინი გახდნენ თუნდაც დამწვარი რადიოაქტიული ნარჩენებით დაბინძურებული ტერიტორიის მმართველი. როგორ იქნებიან მმართველები, მაგრამ მაინც. აი ამ სიუჟეტს დაგიტოვებთ, სადაც კიდე ერთხელ ჩანს რა ჯურისანი არიან ნაცები, დაგემშობით ხოლამდე. კარგად. პოლონეთში რუსული წარმოების რაკეტების შემოვარდნამ და მასზე ქართველი ნაცკლასტერის რეაქციამ კიდევ ერთხელ დაგვანახა რა არის მათი modus vivendi, მათი ცხოვრების მთავარი არსი. ქვაქვაზეც კი არ დარჩენილა, ოღონდ ჩვენ ვიყოთ ხელისუფლებაში, მაგრამ სანამ კულმინაციამდე მივალთ, მინდა რამდენიმე ეპიზოდი გაგახსენოთ. გახსოვთ როგორი სიხარულით შეხვდნენ კორონავირუსის პირველ შემთხვევას საქართველოში? მაშასე საქართველოში კორონავირუსის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. მაშინ ნაცკლასტერის სიკვდილის მხარეს დადგა. სიკვდილი იყო მათი მთავარი მოკავშირე მაშინ და ხელისუფლებაში დაბრუნების გზაზე მომაკვრინებელი ვირუსის შესაძლებლობა დაღიქვეს. გავიხსენოთ მასობრივი ხანძრები ქვეყანაში, როგორი გულის ტკივილით აღნიშნა ერთ-ერთმა ნაცპროპაგანდისტმა. გავიხსენოთ სულ ახლახანს, როგორ ითხოვდნენ მეორე ფრონტის გახსნას ქვეყანაში და საქართველოს პირდაპირ ჩართვას საომარ მოქმედებებში. რუსეთი ომს აგებს უკრაინაში, გარყოფნის რესურსი, ამიტომ ვერ დაიწყებს ყველა მიმართულებით საომარ მოქმედებებს. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რათა ეს შესაძლებლობების ფანჯარა გამოვიყენოთ. დიდწილად ესეთი ამბები ის მაგალითად რაც ახლა ჩვენ უკრაინაში უყურებთ ყოველდღე, ეს ხო განწყობის შედეგია.
საზოგადოების თელი ქვეყნის იმ ჯარისკაცების მშობლების მათი ოჯახის წევრების რომლებიც სამხედრო თეატრში იმყოფებიან უკან რადგას ამისი შედეგი. აი ამის უზრუნყოფა თუ მოვახდინეთ მე ძალიან მაღალი ოპტიმიზმი აქვს ქართულ ჯართანებაში. ჩვენს ევროატლანტიკურ პერსპექტივას ერთადერთი გამოსავალი აქვს. Ომი და უკრაინის უსწრაფესი გამარჯვება. ყველა სხვა შემთხვევაში ბრიუსელი კი არა, მუხას რანს კი დაგრჩება გვერდზე. Გება მომენტი რომ შეიძლება რაღაც ბომბებისგან მიღებული რაღაცა ცეცხლი უფრო სჯობდეს იმ სირცხვილს და იმ ხვას, ხო, რაც თუნდაც ამ სიტყვების მოსმენის შემდეგ ალბათ ძალიან ბევრმა ქართველმა ვიგრძენი. რა აბა ომი გინდათ? Თუ საჭიროა, უნდა უთხრა, რომ ქვეყნის თავისუფლებისათვის თუ ომი საჭიროა, დიახ, ომი მინდა. და რა, მე ომის პარტია დაგი დამიძახო, ჩემი ქვეყნისთვის ომის მოსულა, კი? რომლის შედეგადაც ორი ადამიანი დაიღუპა, არ ყოფილა პოლონურ მხარეზე თავდასხმა. ჩვენ არ გვაქვს მტკიცებულება იმისა, რომ რაკეტა რუსეთის მიერ იყო გაშვებული. ბრიფინგის დასასრულს დუდამ მომხდარ ფაქტს უბედური შემთხვევაც უწოდა. ახლა კი ომის ემისარ ნაცსექტანტებს რომ დავუბრუნდეთ. როგორ მივიდნენ სიკვდილის მხარდაჭერიდან მასობრივი განადგურების მხარდაჭერამდე? პასუხი ძალიან მარტივია. ეს მათი modus vivendi. მათი DNA-მური კოდია. იმდენად დაბრმავებულები არიან რევანშითა და ხელისუფლებაში დაბრუნების ხურვილით, რომ ბირთულ სოფლიო ომშიც კი ხელისუფლებაში დაბრუნების შესაძლებლობას ხედავენ. ღრიე წყალში თევზის დაჭერის პრინციპით. თუმცა იმდენად დაბრმავდნენ, რომ იმასაც ვეღარ ხვდებიან, ბირთული ომის შემდეგ სამართავიც აღარაფერი დარჩება. ამერიკის შიდა უსაფრთხოების მდივანმა ალეხანდრო მეიორკასმა კი თქვა, რომ ევროპაში ბირთული აფეთქების შემთხვევაში ამერიკელების ჯანმრთელობის პირდაპირ ზიანს არ ელოდება. მაგრამ საქართველო პოტენციური ბირთული კატასტროფის ეპიცენტრისგან ამერიკასავით შორს ნამდვილად არ არის. მაგრამ ეს ნაცპროპაგანდებისა და ზოგადად ნაცკლასტერისთვის არაფერს ნიშნავს. ამბიციებისა და რევანშის ცხურვილისგან დაბრმავებულები მზად არიან ბირთული ომი მოკავშირედ განიხილონ. საკუთარი თავი კი ნაცრისა და ფერფლის მმართველებად. ეს იგივეა მერობა გინდოდეს, თუნდაც ჩერნობილის, მაგრამ მაინც მერობა. სიკვდილისა და სისხლის მხარეს რომ იდგნენ, აქამდეც ვიცოდით. დღეის შემდეგ გვეცოდინება, რომ ხელისუფლებაში დაბრუნების ფანატიკური წყურვილით შეპყრობილი ბირთული ომის მხარდამჭერი პოლიტტერორისტებიც ყოფილან.